შეკითხვა, რომელმა რევოლუციამ მოიტანა ის შედეგები, რაც ხალხს უნდაო ეს კითხვა დასვა. მოიცი, რაღაც ვარდების რევოლუცია. დაახლოებით 10 დღის წინ ჩვენს გადაცემაში მაგალითად პაატა ზაქარეიშვილმა. არის თუ არა ეს კითხვა, რომელზეც ყველა უნდა დაფიქრდეს? თეიმურაზ ხევისთავები რას იტყვიან, ჩვენ როდესაც ხელისუფლებაში ჯაყო გვყავს, თეიმურაზ ხევისთავებს არ უნდა მოусმინოთ. ჩვენ უნდა მოусმინოთ ქართულ ხალხს. ქართულ ხალხს უნდა ევროპა. ევროპა არის ქართული ხალხის მომავალი და ივანიშვილი აცხადებს მტრად. და ივანიშვილი იმიტომ აცხადებს მტრად, რომ უნდა რუსული დავალება შეასრულოს. და ჩვენ ხელი არ უნდა შევუშალოთ, ჩვენ ჯაყო არ უნდა დავამხოთ, ჩვენ ჯაყო არ უნდა გავაგდოთ. რას ვამბობთ? ჩვენ ვართ ქართველები. ქართველებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის თავისუფლება. თავისუფლებისთვის ბრძოლა ეს არის ჩვენი იდენტობა. და ამ იდენტობის წაშლა სურს ივანიშვილს. ჩვენ პატრიოტულ სულს შეეხო, როდესაც თქვა, რომ ანწუხელიძე არ არის გმირი, ის თურმე სააკაშვილის ავანტიურას შეეწირა. თქვენ ეს არ მოისმინეთ?